ესე იგი ისევი მაკაბელთა შესახებ ქადაგება სიტყვა გრიგორი ღვთისმეტყველის ედიშერის თარგმნილი და შენიშნება დართული. ედიშერის შენიშნებს შორის დღეს ერთ საინტერესო რამე იყო, ძალიან იმას მე ნამდვილად ვერ მოვიფიქრებდი, თუმცა ეხა ლექსიკონები არის და ინტერნეტიც არის, ნებისმიერ ლექსიკონში გადაშვიდე იქ ზაიროში ზეპირად იცეს ყველაფერი, უბრალოდ იქ თვითონ სპეციალური ლექსიკონებია, მაგრამ ტომებია ლექსიკონების ბერძნულის გამარტების და ახლების გამოდის, ნუ თუ რუსული ლექსიკონი შესანიშნავი ლექსიკონია, ქონდა იქ ინგლისური ლექსიკონების, ფრანგულიც და ასე ნებისმიერი შეგვიძლია მოიღო. ნუ ინტერნეტში, ინტერნეტში საკმაოდ ბევრი ინფორმაცია, ლექსიკონები არის ინტერნეტში ბერძნულის, მაგრამ ნუ ну, რა თქმა უნდა, ხა ინტერნეტი ყველაფერი არ დაიძებნება ინტერნეტში. Ну, ბევრი რა ეძებო, თუ წიგნები გაქვს, ბიბლიოთეკა გაქვს. Ну, это сейчас, но ხა იმას კი არ მომხვედი, შემო ყველაფერი ზეპირად იცის, მაგრამ ну, ჩახედო, ჩამოხედო, იქ ნახავ რა თავარია. კონდეს ამისი დრო და შესაბამისი უნარები შეძენილი, თუ როგორ ეძებო ბიბლიოთეკაში, როგორ მოძებნო სიტყვა, და ასე შემდეგ. То ძალბერძნულიც ეს აი მაგალითად ზის, ხო, იყოს ან და ცხედა ისხდნენ, იჯდა, ან ეს სიტყვა შეგხვდება იჯდა და მეიცოდე რომ იჯდა არის ჯდომა, ზის, ნუ რა ვიცი, რომ იცვლება ეს ბერძნულში სამხშირად აი რომ სხვადასხვა ფორმაში რომ გადადის სიტყვა განსაკუთრებით ძმები ისე იცვლება რომ ვერც იცნობ. ხო, ახლა რა შეასაქმე? ზეგიქ არის, ну, დედის დედა როგორ წირავს, შესწირავს ზუნად შვილებს, მერც და როგორი ფლიტებიან ეს ბავშვები და ну, რაღაცა, ну, ჰიჩკოკია რა, ну, რეალურად. და ეს იყო კულტი, ასე ვთქვათ, მოწამეობის კულტი იყო, როგორც ქრისტე ეწამა, ეს ადამიანის წაბურვა სახარებაში, საერთოდ თუ მეწამეს და მდევნეს თქვენს გდევნიან, ეს მოკლავენ. ის რომ აი ქრისტემ თავისი მსხვერპლი მსხვერპლი გააუქმა, ეს არ არის ეგრე, პირიქით თავისი მსხვერპლი მსხვერპლი აიყვან უფრო მაღალ დონეზე, ფაქტობრივად. უბრალოდ მსხვერპლი კი არ გააუქმა, ანუ ზოგჯერ ძველ ახლის მსხვერპლი გააუქმა. ძველი ახლის მსხვერპლის იმაში მდგომარეობდა, სწორედ ჩინა არსი, რომ იმ მსხვერპლებით და რაღაცებით შეიძლებოდა, რომ ხბოებით და რაღაცებით რომ აგერიდებინა თავიდან, აგერიდებინა თავიდან ადამიანური მსხვერპლი. რა ესე იგი, ადამიანის მსხვერპლი იყო და მე ადამიანის მსხვერპლი ჩაანაცვლეს ამ მსხვერპლით და რაღაცებით, მე ნუ ითვლებ რომ ქრისტე მოვიდა და ნუ ის ცხოველთა მსხვერპლიც კი ჩაანაცვლა თავისი მსხვერპლით და რაღაც ესეთი ისიც არის, არსებობს მიდგომაც არის. და რეალურად ეგრე არ გამ ქრისტე ამოსება, ეს მსხვერპლი ყოლა დასაწველები და არაფერი, არაფერს აზრი არ აქვს. კარჩი თქვენ თუ უნდა მოგვდეთ რა ღმერთისთვის. ნუ ამ შემთხვევაში ეს იგი დედა წირავს შვილებს სამსხვერპლოზე რა. ნუ ეგრე იყო ხა საქართველოს იყო კულტი რომ შვილებს გამოეჭდა, ეს შვილს შეწირდნენ რომ ბაყბაყდები. ნუ ღმერთი გამოდის ბაყბაყდები, რომ ღმერთს უნდა ეხლა რომ და სათო ექნება ღმერთისთვის რომ ნუ შვიდი შვილი უნდა მოგვდეს რა. Ну, რა თქმა უნდა, ეს აბსურდია და აბსურდს ლაპარაკობს ხა იქ გიგორი გრიგორიშვილი და ბრო, სიგი აი რაც არის, რა წერია, და ბრო, ასე იგი ღმერთს უნდა შენიშნება. არა, ნუ ეგრე არ არის, რა თქმა უნდა. აი ღმერთს ნამდვილად არ სიამოვნებს, არ წვერფული და არც მსგავსი არაფერი თუ არსებობს საერთოდ ღმერთი. აქ ლაპარაკი იმაზეა, რომ ნუ რომ აი ეს ტანჯვა სამყაროში და მსხვერპლში აუცილებელია რა. ესე იგი გარდაუვალი უფრო ცოტა აუცილებელი კი არა, უცა ტანჯვა. არა, გარდაუვალია, რომ მაინც მოხდება რა, რაღაც ანტროპოლოგია, ვიზლია ის ხდება, რაღაცა დაგემართება, ვიღაცა მოგიგდება, ციხეში ჩაგაგდები, რავი, ათასი უბედურობა დაგემართება ცხოვრებაში და მაშინ და სისასტიკე და
რაც იქნება და ну просто там вот было персия у неба христианობა აქ საზრისი და ეს არის ესეთი უიმედობა ну ყველაფერი მოგეწყნება მომავალ საუკუნეში ესე იგი ფერი там გომა იქნება ну იქაც გააჩნია რისთვის ვდები რა იქაც გააჩნია რისთვის ვდები ესე იგი თუ იესოს სახელით ვდები მაშინ ოკეი და თუ მაგალითად მე არაფარი ეს საკუთზე მონათული და მეგობარს მაგას დაეხმარე და დაჟე თავი გაწირე მეგობრისთვის აღარ მაინც ჯოჯოხეთში. აცავდა დაეხო ეხა თუ აი იაპონელი ხარ და საკუთარი სიცოცხლის და წამების ხარჯზე გადაარჩინე 10000-ობით ადამიანი და მე ამ სხვერკმა რა მოიღო ის შედეგი რომ ხალხები შეიგდნენ ერთმანეთში და აღარ დახოცეს ერთმანეთ მაინც ჯოჯოხეთში მიდი. აი თუ შენ მიხვალ ქრისტიანი და გააღიზიანებ დაუწყეთ გინებას და ლანძღვას თავს აი შენ ეშმაკის ხარ ეს მაგემ სახურები შენ წახვალ ჩოჩოხეთში შენ მოვა ქრისტე და აქ შენ და იქ რაღაცა სიტყვის გაბრაზდება და გაგილაცუნებ ო საბაზო ხო ნუ ეხა თვითონ ბერძნულ ტრადიციაში როგორ არის ხო რომ ესეთი ცხელის გაღებები თელი ტროას ისტორია მაგაზე ხირდაკი ამათ ყველა ფრად ეკარი რო აი კი ღირდა აი ელენეს ლამაზი იყო რომ იმისთვის აი ეს 10 მილიონი ომი ღირდა და 810 ღირდა და ამდენ ცხოვრის ღირდა იმიტომ ელენეს სილამაზე იყო ისეთ რო სილამაზეს ხებს ითხოვს უნდა 10000-ობით და ადამიანის სილამაზე ქალური სილამაზეს შეუწუნაა ყველა დანარჩენ ღირებას ისებას და ღირებულობას ну и окей, а, если сей იყოს, მაგრამ საქმე რაშია, ну იქ მაგალითად მედიას ისტორია, იქაც ხო არის თავის შვილებს ყვავს, ხო აშტოს. მაგ ევრიპიდეს და მანამდე არიყო და ევრიპიდე რას გეუბნება რომ. იცი რა, ადამიანის ცხოვრება არის ისე, ну ევრიპიდე საერთოდ მოიაზრება როგორც ღმერთების, ასე ვთქვათ, მაკრიტიკებლად, არსებული რელიგიის გამკრიტიკებლად. და ევრიპიდესთან როგორ არის ხა, ну ეს კალი ღირსება შეიძლება, ну ბევრად გარემართვა შეიძლება და მედიას ღირსება არის შელახული. მედიას როგორც ღთაებრივი ღირსება არის შელახული და მედია თავის შვილებს აშტობს, რომ შენარჩუნდეს მისი როგორც ადამიანის და მისი როგორც ღმერთის შვილის, ну მზის შვილის. ახლა მეტია რა ფაქტობრივად შილო და მედია გამართლდება. რატო? იმიტომ რომ მან შეინარჩუნა სახელი, მაგრამ ესე ხო ფიმი სახელი და პატივი სახელგანთქმულობა ხომ თავარი განიტყვა სახელი შენ მე ახალ აკმაშიც არის და ქრისტიანობაში წერო შენი სახელი იდიდოს დედამიწაზე შენი სახელი განიტყვას აუბრუვა ეს განინა აზონაი დიდო ფერავი. ხო და ნუ რავი, რა შეიძლება, მაგრამ თვითონ ეს არის აზრისი, რომ ადამიანს რომ ჭირდება და რო ეს აწუხებთ ხე მაგრამ გიაყანჩელიც ამბობს ხო რომ აი მაგალითად 50 წლის მერე თუ ჩემს ნაწარმოებს დააუკრავენ, ნუ კიდევ ხო აი მაშინ ნიშნავს რომ ჩემი ნაწარმოები ღირებული ნაწარმოებია. მარი გულისხმობა ეს კინოფილმების მუსიკა ხო და გულისხმობა უფრო მისი სიმფონიური თუ სხვა სიმფონიური ან სხვა მუსიკა. ხო და აკადემიური მუსიკა რა ასე თქვა და აი კონკრეტულად ეს იმასაც აწუხებს რომ რამდენად მისი მუსიკა ღირებული ესე იგი რამდენად მისი შენატანი ზოგად კაცობრიობა საქმეში ამ ფასილობაში ის ღირებული. ესე ყველა გვაწუხებს ეს ადამიანს სიკვდილის მომუსხულობიდანაც გამოდის. ესე იგი კუდომისკენ წრაფვა როგორც აი გალღობა გალღობა ამ ზოგად კაცობრიობ ხვედრში როგორ ამავე დროს გინდა უკდავობაც უკდავება გინდა უკვე როგორც რომ რაღაცა ამ ზოგად ადამიან ხეთში ისეთი დატო და რა რომელიც შენი რაღაც ფასეული და ეს ფასე ამის გამოხატულება არის სწორედ შენი საგმირო საქმეები და შენი სახელი ფიმი ვერძნულად რა რომელიც ნახეთ რომ იგივე მაკაბელებთან ფილოტიმო არის
ესეთი ფილოტიმო, ძღვენიც არის ერთი მხრივ ღმერთისადმი ძღვენი, ძვირფასი ძღვენი. და მეორე მხრივ არის დიდების, ესე იგი პატივის, პატივმოყვარეობა, პირდაპირ ფილოტიმო არის პატივმოყვარეობა. პატივმოყვარე კაცი, ჩვენ დაახლა ცუდი კონოტაცია აქვს, მაგრამ ბერძნულში ფილოტიმო პირიქი ძალიან პატივმოყვარე კაცია. ну что так они новити амбаве. Хода. А я как медиас тарахтеба, хо ерпинтес та, ну, сеги расачироа. А эти згвени гмертиствис. Ро бавшеби унда შეიძლება მას. Ан расачироа медиас сахелис მედია სახელგანთქმულობა თუ მას შეეწირება ბავშვების ეს ხო სასტიკია. ხო, ეხა ვერსიები არიან. და იქ არის კიდე ერთი მითი უკვე ჰეროდოტესთან ერთად. ხო, რომ როგორ არის იქაც, იქაც მეც როგორ არის, იქაც სახელი ძალიან ამაზე ხა ეს იგი ბიტუმია ერთ სახელი და მეორე ბიტუმი, ესე იგი ტიმო როგორ არის პატიოსანი სიცოცხლეა ვაჟი და მეორეს ის რაღაც ეგეთი სახელია რა გამოიწვა სახელი და დედამის შეებმებია ნუღელში დედამის უნდა წავიდეს ჰერას უნდა პატივი მიაგოს თუ დროზე ვერ მივიდა ნუ დაიჯება ამის გამო და შვილებმა რომ დედა არ დაისაჯოს და უნდა მიიტანოს შესაბამისი სარიტუალო რაღაცები და ამ დროს ხარები არ არიან ჯერ მინდორში არიან, პოტშორის ახარებაშია ეგ ეხა გეტყვით რაც არის და ჩაებმებიან თვითონ ამ ეტლს და დედას სირბილით მიიყვანენ რომ არ დააგვიანდეს ეტვალის დროზე შესრულება და ანუ ხალხი ამის გამო ფოტოს შეასხავს ამ შვილებს და შვილებმა ძალიან სათუნდე და გადაარჩინეს და დედა და ჰერა მათ მიმადლებს მედნიერ სიკუდილს. ესე იგი აკმეში წავლა ყოველ ტანჯო წამებისა და სისხლის ღურისა და ერო წაიკითხო მაგაბელთან მიმართ გადაგება ეს სისხლი ამოგლიჭა დაკორტნეს ცალი ხელით ნაწლავებს იღებს შვილების დაკორტნის და მოგლეჯილა სისხლებს და კოლტებს კრიფავს და მეორე შვილებს ტენის და რაღაცა ეს სურათები აქ დახატული გრიგორი ღვთისმეტყველის ნუ ავანტყოფი უნდა იყოს კაცი იგით რაღაცები რა ხოდა ეს მოგივიდეს და ამდოს ბერძნულ კულტურა გეოვნება არის საჭირო ეს ესეთი ძღვენები ან ღმერთს რა თუ ძღვენს ესეთი ძღვენ ღმერთს ეგეთი ძღვენი უნდა გიშოყვილა ის და ვაფშე არ ყოფილა არსებობის საჭირო და ეგეთი ღმერთები გაუში ნახუიზეო რა ახრისტიანობაში კიდე პირიქით რა აი ღმერთი ზის იქა და შიდი შვილი როგორ წამები თუ ხდება დედას ღმერთი და იფი და ამის გამო მე წყალობას მოგიბლის ნუ რა ეს სხვების გაუქმება კი არა ქრისტიანობის სხვები გაუქმება კი არა და გადაყვანა არის ვაფშე პირველ ყოფილ წარმოდგენაში რომ ერთ შვილ შეწირავდნენ ერთ შვილ შეწირავდნენ ღმერთო დაკმაყოფილი და დაარჩენის შვილები გადაურჩინე რა მაგ დედაბაძი ანუ ხარ ეგეთი მტარვალიო და იმ ღმერთებს ბერძნული კულტურა და ბერძნულები ჰეროდოტე უკვე ფილოსოფიის ამ წერილში მყოფი ბერძნულ კულტურაზე ალაპარაკი უკვე ხდება რომ აი ეს არის ო ადამიანი აკმეში თავის სიქვენის სიმწერლოზე უნდა გარდაიცვა აკილებს იქნება სხვა რომ მისი სახელი რომ ის იყოს მისი ცხოვრება იყოს ბედნიერი ხო იქ უკვე აი რა სოლონი მაგალითად და არის ბედნიერი როგორ მოკვდები ადამიანი იქ და წამები და გლეჭვით იმიტომ რომ მომავალ საუკუნეში ხმერთან არის სამოთხეს წაკითხვა და მე ამის გამო ის წყალობას მოულენს ისრაელს და რა წყალობას მაგალითად სიკვდილმა რა წყალობა გაიფანტნენ თემსუფლებში აი რა ვაფშე რაზეა ბაზარ ვაგზარ
და როდის არის ვაფშე ეს მაკაბელთა ეს ცოცხლე დაწერილი ქრისტეს მე არის დაწერილი და ამდენს ძველი აქვს ეს იგი და რიგორ ხუცნა ყველა აღარ იცის და ვაფშე ჩორტი ოზნაით რა ახლევა მაგრამ მაგრამ ნუ გამოვიდეთ იქიდან რომ გრიგორ ხუცნაყველი ამოდის იქიდან რომ ეს ჩოვლებრივი ამბავია მის გარშემო რო ეს ბერნო შემოვარდება შვილებს ნუ თვითონ ბიბლიაშია ხო ნეტარის ისო ბაბილონო რო ვინც შემოვარდება შენთან და ფეხებში მოკიდებ შენ შვილი პატარა ბავშვებს ესე იგი პატარა ბავშვი შვილ ბავშვებს ფეხებში და აი კონდეს შეუხარი და ტვინს გაასხმევინე რა აღმოჩი ლოცულ დავით დავით არა ებრაელი ლოცულები მაგას და ეს თულება ბაბილონის და ფამილ პონიების ღერის მაგრამ ხო ასამბლე პონები რა ბაბილონი შეიძლება შვილი მიანხკევინო მე ქრისტიანი გავედ უნებებზე ალაპარა აგერ რა თუ არის უნებებზე ალაპარა იგივე ნიკოლოს ღვთისმეტყველებს ლაპარაკობს ხო და იქ არის მე ესეთი მომცახარებაში დღეს არის რომ მოიწევს ესე იგი ის გააკეთებ სუფრასტი მდიდარი კაცი მთავარი და მოდითო ხალხო რა დაპატიჟებს თავის ვისაც ქონება აქ რა ზოგ მოცოლე მოიყვანა ზოგ მამინდორი იყიდა ზოგ ხარები ყავს რაღაცა ყავს ხუთი უღელი ხარი და აი მდიდარი ხალხი და სვიტა დაპატიჟეს ეგი ვაკელები დაპატიჟე დაპატიჟებს ვაკელები ხო და ესა რა ქვია აა და ბოდი არ მივიდნენ რა ნატო ნტრო აი ხარები უნდა წავიდეს და მინდორში არის რა და ამის გამო ღმერთი ბრაზდება და მეუბნება რომ თქვენ რომ შემოყავთ ჩემს ადრესზე საუბში წეგი ხარები იქით რომ არის და დაბრუნდა ჰერას პატივი არ წეს ძველას ხო არამ შვილი მაგამოასწორეს ეს რა წეგი მოიყვანეს сахарების სერია რო არ არ გამოსულა და ორი გაბრაზდა მაგისთან და უნდა წადიხა ღარიბებს და და აქ ლაპარაკი იმაზე ანუ კარჩი მინდორი ეს არის თქვა რომ ადამიანი რაღაცნაირად ცელ ადგილზეა ხუთი მოსეს ხუთი ხარული მე არის ეს აი დაკავებული ხარ ჯულის და რელიგიური კლევის და ზუსტად შესრულებით მინდორზე არის ლაპარაკი რომ ნუ ასე თქვა ეგარი სასუფთა სამეურნეო რაღაცები არ გვინდა ხე რელიგიების ხე რაღაც მაშინ მომივიდა თავში ეს კითხვის დროს და მესამე არის რომ აი ცოლი მოიყვანო და აი სიტყვა ნაყოფ სიმკის რაღაცა იგი ხუთი მინდორიცა აქ ხარვარებაცა აქ და ცოლიც მოყავს და სიტყვებაში ადამიანს იგი რაც შეული ამ ცხოვრება მისესის აქვს ესე იგი ეს ჯულიც აქ ძველი ჯულის ძულზე ადრინდელი ნაყოფიერებაც აქ შვილი აქვს რომელიც უფრო ეფექტურს ხდის მის სიმდიდრეს იმიტომ რომ ხარები ყავს მარტო მინდორი არ აქვს და წელოს მიაღწია საქორწინო სარეცელი აქვს ტყობა უნდა და ნუ გრიგორ ღვთისმეტყველი ამბობს მაგალითად მე რო აი ეს ქალი რომელიც შვილებს უბიძგებს სიმდილისაკენ და ღმერთს შეწირავს ის მე თვითონ შევალ როგორც საქორწინო სარეცელში ისე შევავინ ცეცხლში ესე იგი აქ რაღაც საფრთხო ტრიალების ცეცხლში შეიწოვება ეს და ეს საფრთხო ტრიალების წესი როგორც პავლე მოციქულამის ერთი ჭამელი ცეცხლი არა დაიფერწება იქ საფრთხო ტრიალებაში ხალი აი მე არანაირი ღმერთი ეს ქრისტიანობა მაგრამ როგორც ვამბობ, რომ გულიგარო ხუცმეტყველი რეალურად ამბობს, რომ ეს მაინც ხდება ცხოვრებაში რა ეს ერთმანეთის მოკვლა, დახოცვა, მოჟლეტა, დაუნდობლობა, შური, სიკვდილი, დაათასი რა, მაგრამ იცოდეთ, რომ ამის უკან მაინც არსებობს აზრისი და როგორც და ეს სწორად უნდა წარმართო, ესე იგი ამას შენ თავიდან ვერ აიცილებ, მაგრამ შენ შეგიძლია ამას სწორი გააზრება მისცე და შენ თუ სწორ გააზრებას მისცე, აი ამ ცხოვრების ტანჯვას სიცუდეს, მაშინ შენ
იმისა, რა ქვია, მაშინ შენ ცხოვრებას ხაი ძველი მომავალ ცხოვრება ჩაღდგები ოგიო, მაგრამ რეალურად ოკეი, ეს არის და ეს კარგია, ხო, მე ნუ რა შეიძლება ის ხარის ამბავშიც, აი сахарებაში ის ბრაზდება და იმას უარყოფს და სხვები მოყავთ, ეს ღარიბები ვითარც არც ჯული აქვს და არაფერი არ აქვს და სწონება არ აქვს და არც ამა სოფლის სიტყვება არ აქვს და შეიძლება არც არაფერი არ იცოდეთ, მაგრამ აქვთ აი ეს სიფთავე, ეს დოლმა, სულილი რაღაც ისეთისა, რასაც უცნაური სახსნისა და გეუბნება რომ სწორედ ადამიანები რომელიც კარგი ცხოვრებისთვის შეიძლება კიდევ და მეტისთვის ვიდრე ეს რჯულია და ესე იგი იმის უკან მიდიან და შე როგორც ამბობს მაგალითად არისტოტელე რომ კანონებზე კი არა კანონდებლის კანონებ უნდა გიჩვენოს კანონდებელს რა უნდა და რომ ამ კანონებს ქმნიდაო რა ესე იგი რომ აი ამ ჟულის ამ ცხოვრების აი ამ ცოლთან სიტყვების მიღმა კიდე უნდა ხედავდე რაღაც ხოლმე ესკატოლოგიურ ღიობს, რაღაც კიდე უფრო აღმატებულ მნიშვნელობას და ის ადამიანი ვინც შეინარჩუნებს აღმატებული მნიშვნელობისაკენ, დაგებისაკენ გონიერ სტრაფას, აი ეს ადამიანი, ეს ადამიანი არის სწორედ ღირსეული ადამიანი, შევას გავიკეთ გიორგი სტრატონის აა არ ვიცი თვითონ ეს არ ვწერიო თუმცა ადამიანს გინდა თუ გიორგი სტრატონი თქვენ წმიდანი იყოს და ის ბრძენი იყოს და რაღაც შეიძლება ეგრე გამარტო არა და მაშინ კარგად იყავჩოცო და სერიო რო თვითონაც კაი შიგნაგრავია და იმის ღმერთიც კაი საკმაოდ მაყმაყდებზე უარესია კიდე